მოკლედ, რომელი პროექტები შეიძლება დაიწყოს 2016 წელს. საპარტნიორო ფონდში გარკვეული მონახაზი უკვე არსებობს. ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი ესაუბრა ფონდის ხელმძღვანელის მოადგილეს და სწორედ ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში ელენე გისმით. Sandro, sanam საპარტნიორო ფონდის საქართველოს განვითარების კორპორაციად გარდაქმნის რეფორმა განხორციელდება. საპარტნიორო ფონდმა წლის ბოლომდე უკვე მოასწრო რამდენიმე ახალი პროექტის დამტკიცება. საუბარია იმ პროექტებზე, რომელთა განხორციელებას როგორც ქართველი, ისე უცხოელი ინვესტორები გეგმავენ. დამტკიცებულ პროექტებს შორისაა სასათბურე მეურნეობა იმერეთში, მეღორეობის ფერმის დაფინანსება და ერთი მცირე ჰიდროელექტროსადგურის პროექტი სვანეთში. საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელის მოადგილეს ნათია თურნავას ჩვენ სამომავლო პროექტებზე ვესაუბრეთ, რომელთა დიდი ნაწილის განხორციელება უკვე მიმდინარე წლიდან დაიწყება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი საქართველოში მსხვილი ლოჯისტიკური ცენტრის შექმნა. როგორც თურნავა აცხადებს, სამაცივრე და შესანახი ინფრასტრუქტურის განვითარება ადგილობრივი და უცხოელ ინვესტორებთან ერთად სოფელ გაჩიანის მიმდებარე ტერიტორიაზე იგეგმება. თურნავას თქმით, შესანახი მეურნეობის არსებობის შემთხვევაში დეფიციტურ პერიოდში ბაზარზე არა იმპორტირებული პროდუქტი, არამედ ადგილობრივი პროდუქცია გავა. Ძალიან დიდი დაინტერესება თურქული კომპანიის, რომელიც ტანდემში მოქმედებს ადგილობრივ კერძო ბიზნესთან და ესეთი ასე ვთქვათ კონსორციუმი ცდილობს ჩვენთან რომ ერთობლივად განავითაროს ეს პროექტი. ეს თურქული ინვესტორი, თურქი ინვესტორი არის საკმაოდ გამოცდილი ამ ტიპის პროექტების განვითარებაში, მაგრამ რუმინეთში აქვს ძალიან დიდი ლოგისტიკური ცენტრი, სწორედაც რომ ბოსტნეულის და ხილის შენახვის თვალსაზრისით და ანალოგიური პროექტის განხორციელება უნდა ჩვენთან. Ერთი პროექტი, რასაც საპარტნიორო ფონდი ინვესტორებთან ერთად განიხილავს, დედოფლისწყაროს რაიონში სიმინდისა და ზეითუნის ზეთის წარმოების პროექტია. საპარტნიორო ფონდის ინფორმაციით, ორივე პროექტის განხორციელებით ადგილობრივი ბიზნესმენები არიან დაინტერესებული. ვიხილავთ ახლა ქართული ზეთის წარმოების მიმართულებას. ეს არის ორი პროექტი სხვადასხვა ინვესტორებთან. ერთი ეხება სიმინდის ზეთს, მეორე ეხება ზეითუნის ზეთს და ზეითუნის ზეთის ხილის პლანტაციების გაშენებას. ორივე პროექტი არ გაცდება, ესე იგი თითო ასე ვთქვათ 3 მილიონს, ალბათ 3 მილიონის საზღვრებს და ესეთი მცირე პროექტები, მაგრამ თავისთავად შეიძლება ძალიან საინტერესოა. მაგალითად, იგივე ზეითუნის ზეთის წარმოება, ეს იქნება ალბათ პირველი პრეცედენტი საქართველოსთვის. პროექტი, რომლის განხორციელებაც შეიძლება ასევე მიმდინარე წლიდან დაიწყოს, ქართული აგურის წარმოების პროექტია. ნათია თურნავას თქმით, სამშენებლო სფეროში მაღალი სტანდარტის მასალების წარმოების შემთხვევაში ქართულ აგურს აქვს პოტენციალი, როგორც ადგილობრივი სამშენებლო ბაზარი მოამარაგოს, ისე ექსპორტზე გავიდეს. ქართული აგურის წარმოება ძალიან საინტერესო თემა არის, არის ნაკლებად განვითარებული, ძალიან ასე ვთქვათ ლიმიტირებულად არის ადგილობრივი წარმოება წარმოდგენილი. შესაბამისად, აქაც არის ძალიან დიდი პოტენციალი, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ, რომ უახლოეს წლებში შემოვა ახალი ევრორეგულაციები, მათ შორის სამშენებლო მასალებთან მიმართებაში, მათ ხარისხთან მიმართებაში, მათ თფო ასე ვთქვათ საიზოლაციო თვისებებთან მიმართებაში. ამიტომ ეს ძალიან საინტერესო პოტენციალი ური დარგია, მე ვფიქრობ, რომ სწორედაც რომ ადგილობრივი რესურსით და ადგილობრივი ინვესტიციებით ჩვენ შევძლებთ, რომ ეს შეთავაზება გაუკეთოთ ბაზარს, და გამომდინარე ძალიან ლოგიკურია, რომ ამ მიმართულებით ინტერესი არის. განიხილება ასევე წითელი მარმარილოს გადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობის პროექტი. ნათია თურნავას თქმით, ქარხანა დასავლეთ საქართველოში აშენდება, სადაც ადგილზე მოპოვებული ნედლეული გადამუშავდება. მოპოვებული მასალა კი როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ისე ექსპორტზე იქნება გათვლილი. ადგილობრივი ჩვენი სამშენებლო მასალა და მის წარმოება არ არის იმდენად განვითარებული, თუ ამას შევადარებთ ჩვენ იმ რესურსთან და იმ პოტენციალთან, რაც საქართველოს გააჩნია. აი სწორედ ამ პროექტების რიგს მიეკუთვნება წითელი მარმარილოს წარმოება, რადგანაც ჩვენ მუშაობთ ასევე ერთ-ერთ ადგილობრივ პარტნიორთან. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს იქნება ძალიან კონკურენტული პროდუქტი, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოში გაგვაჩნია ესეთი იშვიათი ტიპის და იშვიათი შეფერილობის მქონე მარმარილო, რომელზე ძალიან დიდი მოთხოვნა არის. ეს მხოლოდ პროექტების ნაწილია, რასაც საპარტნიორო ფონდი განახორციელებს. ყველა პროექტის შემთხვევაში საპარტნიორო ფონდის წილობრივი მონაწილეობა 50%-ზე ნაკლები იქნება. ფონდის პროექტებიდან ამ დროისთვის მშენებლობის ეტაპზეა ნენსკრას ჰიდროელექტროსადგური და ქუთაისში პირველი ბრენდული ბესტ ვესტერნი სასტუმრო. რაც შეეხება ფონდის განვითარების კორპორაციად გარდაქმნის რეფორმას, ნათია თურნავას განმარტებით, ფონდის გარდაქმნის შემდეგაც ყველა დაწყებული პროექტი ჩვეულ რეჟიმში განხორციელდება. 2016 წელს საპარტნიორო ფონდის გეგმების შესახებ ჩვენი რეპორტიორი ელენე გოგბერაშვილი გვესაუბრა. ძალიან დიდი მადლობა მას ტრადიციულად საინტერესო ინფორმაციისთვის.